დავიწყებ იმითი, რომ უნდა მოგილოცოთ. უნდა მოგილოცოთ ის, რომ 7 თვე შეუსრულდა უწყვეტ პროტესტს. ვერაფერი ვერ გაუკეთეს პროტესტს, ვერანაირად ვერ დაშალეს, ვერანაირად ვერ შეასუსტეს. 7 თვე უწყვეტად გრძელდება პროტესტი და ეს ვითომც და ძალიან ძლიერი რეჟიმი, რომელიც ყოველდღიურად იმუქრება, ვერც დააშინა და ვერც დაშალა. ვერაფერი ვერ გაუკეთა. 7 თვეა გრძელდება პროტესტი და ამ პროტესტში ძალიან მაღალი ფასი გადაიხადეთ თქვენ. მე მინდა მივესალმო იმ ახალგაზრდებს, რომლებიც დღეს თავიანთ ციხიდან გვიყურებენ და იმედოვნებენ, რომ ჩვენ როგორც ვიყავით, დღესაც ასე შეკრულები ვიქნებით და ვიქნებით სანამ ისინი არ გამოვლენ, ესე იგი სანამ რეჟიმი არ ჩამოიშლება. მე მინდა მათ ჩვენი თანადგომა, სიყვარული და პატივისცემა გადავცეთ დღეს ყველამ. ყველა პოლიტპატიმარს! ყველას! ეს რადგანც არ ეყოთ, შემდეგ გადავიდნენ პოლიტიკურ პარტიებზე და მათ ლიდერებზე. მაგრამ ამანაც ვერავინ ვერ შეაშინა და მათაც გადავცეთ ჩვენ დღეს ჩვენი ყველასი სოლიდარობა. რეჟიმი ვერ იმარჯვებს. ეს ხო ჩანს თქვენი აქ დგომით. ეს ხო ჩანს აი ყველასი აქ ერთად დგომით. ჩვენი პასუხი მათ ქმედებებზე არის სწორედ ერთი და მხოლოდ ერთი, ეს არის ერთობა. სხვა პასუხი ვერც გვექნება. ვიღაცებს უნდათ გაუთავებლად მე მთხოვონ რაღაცა არარსებული გეგმა. გეგმა არის ერთობა და გეგმა იქნება ხვალ, ზეგ, ერთობა, სანამ ჩვენ ვერ მივაღწევთ შედეგს. და შედეგი სახეზეა. შედეგი არის ის, რომ ქართულ ოცნებაში დაიწყო ჩამოშლა, ერთმანეთის ჭამა, სრული უნდობლობა ერთის მეორესი, ვიღაცის ჩამოშორება, რაღაც წმენდები გაუგებარი, კორუფციაზე თემის ამოწევა იმისთვის, რომ კიდე ვიღაცეები ჩამოიშორონ, სრულიად გაუგებარი მათთვის მდგომარეობა, მაგრამ ეს არის ჩვენთვის გასაგები, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი კლასიკური დიქტატურის და დიქტატორული რეჟიმების ბოლო ეტაპი. და ეს არის თქვენი გამარჯვება. და რაც უფრო იშლებიან, რაც უფრო სუსტდებიან, ამიტომ ჭირდებათ, რომ გამოაჩინონ ვითომც რაღაც ძალა. და ამ ძალის გამოჩენა ნიშნავს ახალი რეპრესიული კანონები, ახალი ჯარიმები, ახალი დაპატიმრებები, მაგრამ ეს ხო მხოლოდ მოჩვენებითია. ამითი ძალას ვერ იბრუნებენ, ვეღარ დაიბრუნებენ ვერასოდეს. იმიტომ რომ ეს არის მათი ბოლო სტადია. მათი ერთადერთი რაც დარჩენიათ, არიან სრულ იზოლაციაში საზოგადოებისგან, ვერავის ვერ შეკრებენ თავიანთი ნებით,. არიან სრულ იზოლაციაში დანარჩენი მსოფლიოსგან, არავინ მათ აღარ ხვდება და უნდა შექმნან რაღაცა პაროდიები მილანში საკონსულოს გახსნისა, იმისთვის რომ აჩვენონ ვითომც, რომ რაღაცა კავშირები კიდევ გააჩნიათ. არა, აღარანაირი. ეგერ ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი საგარეო პოლიტიკაში ჩამოვიდა აზერბაიჯანში, ჩავიდა სომხეთში, არც გამოუხედია ამათკენ. და ეს არის მათი რეალური დღევანდელი მდგომარეობა. ეს არის სისუსტე, ეს არის დაშლა, ეს არის ჩამოშლა და ეს ჩვენ უნდა დავინახოთ კარგად, რომ ჩვენში არ ჩაიბუდოს ის რაღაცა იმედგაცრუება, რომელიც არის მათგან წამოსული. იმიტომ რომ თუ თვითონ ვეღარ ძლიერდებიან, უნდა ჩვენ დაგვასუსტონ. და როგორ გვასუსტებენ? ლიდერები ჩამოაშორეს, ცდილობენ რომ ერთმეორეს დააჯახონ პარტიები, პლატფორმა არსებობს და პლატფორმის გამარჯვება არის ის, რომ დღემდე არსებობს იმ ყველაფრის მიუხედავად, რასაც ცდილობენ ღია ხერხებით და ფარულ ხერხებით. ეხლა რაღაცნაირად ცდილობენ ასევე ჩემ დისკრედიტაციას. არა უშავს. ესეც აღარ გამოუვათ, იმიტომ რომ არაფერი აღარ გამოუვათ, თუკი ჩვენ ვიქნებით ყველანი ერთად. პასუხი ყველაფერზე არის ერთობა. ერთობა არის გამარჯვება. გამარჯვება ამ რეჟიმზე არ მოვა არც არჩევნებში მონაწილეობით, არც ბოიკოტით, არც შიმშილობით, არც არაფრის სხვა ხერხით. ერთადერთი ბრძოლა არის ერთობის ბრძოლა. ყველა ერთად რო დავდგებით და წინააღმდეგობა იქნება ერთიანი და ვერავინ ამაში ვერ შეიტანს რამე უთანხმოებას. ეს ვიცით, ვგრძნობთ, მაგრამ ზოგჯერ ვერ ვივძლებთ იმას. გასაგები არის, რომ სხვადასხვა აზრები უნდა არსებობდეს, რომ ამ აზრების შორის უნდა იყოს რაღაცა დისკუსია. მაგრამ მე თუ მეკითხებით და ნუ მეკითხებით ჩემი პოზიცია იმ თუ ამ შემოგდებულ თემაზე რა არის, იმიტომ რომ ჩემი პოზიცია არის მხოლოდ ერთი, სადაც ერთობა არის, იქ ვარ მე და არსად სხვაგან. თუ მეკითხებით მე რა ამბიცია მაქვს, მე მაქვს ერთადერთი ამბიცია, რომ ერთობით ეს ქვეყანა გადავარჩინოთ. მე თუ მეკითხებით, სად ვიქნები ხვალ, ვიქნები იქ, სადაც იქნება თქვენი, ჩვენი ყველასი ერთობა. მე სხვა სიტყვა არ ვიცი და მე მგონი რომ ჩვენ ყველანი ერთად კარგად გვესმის ერთმანეთის, რომ არ უნდა მივცეთ იმათ საშუალება, რომ თავიანთი სისუსტე და თავიანთი დაშლა ჩვენი რაღაცა შიდა დაპირისპირებებით გადაფარონ. ვერ შეძლებენ თუ ჩვენ ვიქნებით ერთად და თუ ჩვენ გავძლევთ ის კიდევ რამდენიმე დღეები თუ კვირები, რაც გვაშორებს საბოლოო გამარჯვებიდან. იშლებიან ისინი, ძლიერდებით ჩვენ. მადლობა თქვენ.